გადავიდეთ გადაცემის პირველ ნაწილზე და მსოფლიოს ამბები მოვიხილოთ. პარიზის ტერაქტებმა აქტუალური გახადა ისლამური სახელმწიფოს ფინანსური წყაროების დაბლოკვის თემა. ფრანს 24-ის ინფორმაციით ISIS-ის ქონება $2 მილიარდს უტოლდება. დაჯგუფების შემოსავლები ძირითადად ნავთობისა და გაზის არალეგალური გაყიდვებიდან მოდის, რასაც ემატება მათ მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე აკრეფილი გადასახადები სხვადასხვა ფორმით. პუტინმა G20 სამიტზე განაცხადა, რომ ISIS-ი ფინანსურ დახმარებას განვითარებული ქვეყნებიდან იღებს, თუმცა ამ ნაკადების წილი ისლამისტების მთლიან შემოსავალში მცირეა. ამ მასალას ფრანს 24 აცხადებს. Donations from third parties remain small, however, accounting for only a few percentage of the militant group. დღეს რუსეთის ოფიციალურმა წყაროებმა დაადასტურეს, რომ სინაის ნახევარკუნძულზე რუსული სამგზავრო ავიალაინერის ჩამოვარდნა ტერორისტული აქტი იყო, რომელიც უცხო ქვეყანაში დაიგეგმა. გამოძიების მასალების მიხედვით, აფეთქება თვითმფრინავში შეტანილმა ბომბმა გამოიწვია, რომელიც 1.5 კილოგრამ ტროტილს შეიცავდა. რუსულმა მხარემ გამოაცხადა $50 მილიონის ოდენობის ჯილდო ინფორმაციისთვის, რომელიც მათ გამოძიებას ტერაქტის ორგანიზატორებზე გაიყვანს. რუსეთ ტუდეი ავრცელებს ამ კადრებს. Kilometers, it suddenly lost altitude and started falling rapidly. And this is the latest video from the crash site that we have. გავაგრძელოთ სინაის თემა. ამ ტერაქტმა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ბუნებრივი ტურიზმზე, განსაკუთრებით ერთ-ერთ პოპულარულ კურორტზე, შარმ შეიხის მიმართულებით. CCTV-ს გავრცელებული დღევანდელი მასალა დაცარიელებულ პლაჟებსა და სასტუმროებს გვიჩვენებს. ადგილობრივი სასტუმროების წარმომადგენლების სიტყვებით, ტურისტული მომსახურების ობიექტები ამჟამად მხოლოდ 15%-იანი დატვირთვით მუშაობენ. თუ სიტუაცია არ გამოსწორდა, ტურისტული კრიზისი მწვავედ აისახება არა მხოლოდ ადგილობრივი კომპანიების, არამედ მთლიანად ეგვიპტის ფინანსურ სტაბილურობაზე. ეგვიპტის ტურისტულ სექტორში 300,000-მდე ადამიანია დასაქმებული, როგორც გითხარით, ამ ინფორმაციას CCTV ავრცელებს. სოფიოს სხვადასხვა ქალაქების პოლიცია საგანგებო რეჟიმში მუშაობს, მათ შორის ნიუ-იორკის პოლიციის დეპარტამენტმა ქალაქში საპატრულოდ დაამატა 500 პოლიციელი და ასამდე ძაღლი ანტიტერორისტული სპეცდანაყოფიდან. მათ უნდა უზრუნველყონ ქალაქის უსაფრთხოება მოსალოდნელი ტერორისტული საფრთხის შემთხვევაში. ქალაქის პოლიციის შეფმა განაცხადა, რომ დანაყოფი საგანგებო და მომზადებული პარიზის მსგავსი სცენარის განვითარების შემთხვევაში მასობრივი თავშეყრის ადგილების ტერაქტებისთვის. დღესდღეობით არც ერთი ქალაქი არა ისეთი მომზადებული მოსალოდნელი ტერაქტებისთვის, როგორც ნიუ-იორკი, ესე განაცხადა ნიუ-იორკის პოლიციის ხელმძღვანელმა შეფმა. ამერიკის ხმა ავრცელებდა. ევროპის ქალაქებში არის განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, გამკაცრებული ეს პოლიციური ზედამხედველობა და უსაფრთხოების ნორმები. დღეს მოგახსენება თამაშებია, ამხანაგური თამაშები. ბელგია ესპანეთი გადაიდო, ბრიუსელში უნდა გამართულიყო ეს თამაში, მაგრამ ბელგიის ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ძალიან დიდი ალბათობაა ტერაქტის, ამიტომ ეს თამაში უსაფრთხოების მიზნით გადადეს. რაც შეეხება მეორე თამაშს, ინგლისი საფრანგეთი მაინც ჩატარდა, ამაზეც იყო საუბარი, ხო არ გადაგვედო, მაგრამ უპრეცედენტო ზომებია მიღებული. პოლიცია შეიარაღებული ყავთ შეყვანილ სტადიონზე და აი ლამის თვითონაც ჩამხუტებ ვითარიან გასულ ძალიან დიდი მობილიზაცია სპეცსამსახურების. სხვადასხვანაირი დამოკიდებულება ქალაქებში, ზოგიერთი ამბობს პირიქით, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სიცოცხლე, რაც შეიძლება მეტი აქტივობა იყოს, ზოგი კი ძალიან ბევრი კონცერტი გაუქმდა, ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ გუშინ და კიდევ დღეს. საინტერესოა რომში რა ხდება, აი დაჩი თქვი შევ შემოგვიერთდება და დაჩი მოგვიყვება ამ ხრივ რომში რა სიტუაციაა. ზუსტად ტერაქტის დროს იყო დაჩი ამ ღონისძიებაზე, გავაგებთ უკვე მისგან. ეს გახდათ სოფლიო ამბები.